საქართველოს საგამომცემლო სასამართლოს ამოსახსნელი ჰქონდა უმარტივესი სამართლებრივი კაზუსი. Საქართველოს პრეზიდენტის უფლებამოსილებებს აგარო ურთიერთობების სფეროში ადგენს საქართველოს კონსტიტუციის 52 მუხლი, რომლის თანახმად პრეზიდენტს აგარო ურთიერთობებში წარმომადგენლობითი უფლებამოსილებების განხორციელება და მოლაპარაკების წარმოება მხოლოდ თავობის თანხმობით შეუძლია. Салме Зурабишвили срулад иго информирებული ამ კონსტიტუციური დანაწესის შესახებ და ეს საქართველოს მთავრობისგან სისტემატურად ეთხოვდა თანხმობას, როგორც სამუშაო, ისე ცერემონიული ვიზიტების განხორციელებაზე. Თანხმობის არარსებობის პირობებში Салме Зурабишвилმა მაინც განახორციელა სამუშაო ვიზიტები გერმანიაში, საფრანგეთსა და ბრიუსელში, რითაც მან დაარღვია საქართველოს კონსტიტუცია და მეტიც განზრახდა უხეშად ხელყო საქართველოს კონსტიტუციური წესრიგი. Ამ გადაწყვეტილებით საქართველოს საგამომცემლო სასამართლომ ასევე დაადასტურა მარტივი ჯეშმარიტება, რომ საქართველოს კონსტიტუციის თანახმად საქართველო არის საპარლამენტო რესპუბლიკა, სადაც ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკას მხოლოდ პარლამენტი და მთავრობა განსაზღვრავენ და ახორციელებენ. Салме Зурабишвილმა უღალატა საქართველოს კონსტიტუციას და საქართველოს კონსტიტუციაზე დადებულ ფიცს. Მიმდინარე კვირაში ქართული ხალხის მიერ 2020 წელს არჩეული დეპუტატების უმრავლესობა დაადასტურებს, რომ ის აღარ არის ღირსი საქართველოს პრეზიდენტის მაღალ სტატუსს ატარებდეს. Салме Зурабишвილს რომ ჰქონდეს შერჩენილი ელემენტარული ღირსება, ბუნებრივია საგამომცემლო სასამართლოს მიერ საქართველოს კონსტიტუციის დარღვევის დადგენის შემდეგ ის მყისიერად გადადგებოდა საქართველოს პრეზიდენტის თანამდებობიდან. Თუმცა ისიც გვესმის, რომ Салме Зурабишвили არ არის დამოუკიდებელი თავის გადაწყვეტილებებში და ის ვერც გადადგომის გადაწყვეტილებას მიიღებს იმ ძალების თანხობის გარეშე, რომლებიც მას საქართველოს კონსტიტუციის უხეში დარღვევისგან უბიძგებდნენ. Საქართველოს პარლამენტში მიმდინარე სასესიო კვირის ბოლომდე შედგება კენჭისხრა იმპიჩმენტის წესით Салме Зурабишвилის საქართველოს პრეზიდენტის თანამდებობიდან გადაყენების თაობაზე. Გვესმის, რომ Салме Зурабишвили კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის იმედით არღვევდა საქართველოს კონსტიტუციას და აქედან გამომდინარე მის გადასაყენებლად ასი ხმის მოგროვების შანსი პრაქტიკულად არ არსებობს. Თუმცა იმედს ვიტოვებთ, რომ რამდენიმე ოპოზიციონერ დეპუტატს მაინც აღმოაჩნდება საკმარისი პატრიოტიზმი ან პროფესიული ღირსება, რომ Салме Зурабишвилის მიერ საქართველოს კონსტიტუციის უხეში დარღვევა და კონსტიტუციური წესრიგის წინააღმდეგ წასვლა რეაგირების გარეშე არ დატოვოს. Როგორც არ უნდა დასრულდეს იმპიჩმენტის პროცედურა. Ჩვენ უკვე მივახციეთ დასახულ მიზანს. Салме Зурабишвилის მიერ საქართველოს კონსტიტუციის დარღვევა არ დარჩა რეაგირების გარეშე, რასაც მართლობის სისტემის გამართული ფუნქციონირებისთვის გრძელვადიანი პრევენციული ეფექტი ექნება. Რაც შეეხება საქართველოს კონსტიტუციის დამრღვევ პრეზიდენტს, ის დღიდან უკვე მხოლოდ ფორმალურად განიხილება საქართველოს პრეზიდენტად. საპრეზიდენტო უფლებამოსილების ბოლო მეექვსე წელს ის სრულად იქნება მოკლებული პოლიტიკურ და მორალურ ლეგიტიმაციას და დარჩება ამერიკული ტერმინოლოგია, რომ გამოვიყენოთ, ეგრეთ წოდებულ კოჭლ იხვად, რომელიც ურსგულისგან მიმავალ კოლექტიურ ნაცმოძრაობას არის ადევნებული.